აი ეს კიდე სადღაც ეს ლამაზი პატარა ჯიშისაა შედარებით, სადღაც ალბათ ერთი კვირა არც უნდა და უკვე დაყრეს. აი აქ აქვს პლასმასის ჩვეულებრივი ყუთი, სადაც ზემოდან ბრეზენტით გადავაფარე. შიგნითკენ დაყრეს სავარაუდოდ შეიტანა უკვე ბუდე, ანუ თივა შეიტანა, ბუდე გააკეთა და როცა მოვა დაყრის პერიოდი, ნახე რა მუცელი აქვს. ალბათ დარწმუნებული ვარ, რომ ერთი კვირა არც კი მოუნდება, იმიტომ რომ დაშვებული აქვს მუცელი უკვე და სავარაუდოდ დღე-დღეზე იზავს. ანუ დაყრეს ბაჭიებს. ეს რაც მომიყვანეს და მაჩუქეს, ჯერ ამის არ დამინახია, ერთი ბაჭიაც კი, მაგრამ ნახავ აბა როგორი, ესე ვთქვათ, ჯიშიანი იქნება. პატარა ჯიში კია, მაგრამ იყოს, არა უშავს. გასაყიდად ყველა გაიყიდება. ისეთი ლამაზია. ძალიან მეგობრულია, ხილითაც ვაჭმევ, არც იკბინება. აი მეორე კალიფორნიული რომ მყავს ის დიდი, ის ძალიან იკბინება. რატომ კბენს არ ვიცი. ეს კიდე ძალიან ისეთი საყვარელია, ახალგაზრდაა, სადღაც 3 წლისიც არ იქნება. და ვნახოთ აბა რა შედეგს იზავს. იმხელა მუცელი აქვს, სადღაც ერთი 10 ბაჭია მაინც უნდა დაყაროს, ყველაზე მცირე. ეგრე ველოდები ჯერჯერობით. ვნახოთ. არხი გამოიწერეთ მეგობრებო და კიდევ და კიდევ მეტ და ლამაზ ვიდეოებს შემოგთავაზებთ კუნძულების მხრივ. მადლობა ყურადღებისთვის.